Proyektis khandezmulta uplebebis datsvisa da gadzlierebis beneficiarebma dges Batumshi arsebuli ghirshesanishneobebi daatvalieres. 40-amde khandezmuli Batumis bulvarshi piatsaze da Kharton Akhledianis muzeumshi imqopeboda. Shesabamis informatsia mat gidebma miatsodes. Kulturuli da shemetsinebiti turebi miznat mokhutsebis sazogadoebashi integratsias isakhavs. Arasamtarobo organizatsiebi khandezmulebs yuridiuli sakitkhebis mogvarebashi tsekhmarebian. Dzaladobis mskhvertli beneficiari ki mati დახმარებით თავშესაფარში ხდება პროექტს დემოკრატიის ინსტიტუტი პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად ახორციელებს. ჩვენ დღეს ამ კლუბმა მოაწყეთ უფრო ინსტიტუტის ხელშეწყობით მოაწყეთ ექსკურსია ქალაქ ბათუმში. ჩვენ გვეგონა რომ ვიცოდეთ ქალაქი ბათუმი თავისი ღირსშესანიშნავი ადგილები, მაგრამ თუმცა ცდებოდით. გამიგეთ ძველ ცოდნას დაემატა ახალი კერები, რომლებიც ჩვენთვის იყო წარმოუდგენელი და სადღაც არ ვიცოდეთ ეს ადგილები. ჩვენ ნახეთ და ფრიად მაღობლი დავჭით. ბენეფიციარებს ეწევათ ისე როგორც იურდიულად უფასო დახმარება, ასევე კულტურული და განმანათლებლო შემეცნებითი აქტიურობებში ჩართვა. გვაქვს აგრეთვე მცირე გრანტით დაფინანსება მათის, ვისაც მცირე საწარმო აქვს შეუძლია განვავითაროს. არის გადამზადების კომპონენტები. დღეს ჩვენ შევიკრიბეთ ბენეფიციარები, შევკრიბეთ და გავაცანით ბათუმის ღირსშესანიშნაობები.